მოგესალმებით. ჩვენ საუბრების წინამდებარე ციკლი მთლიანად ეძღვნება ძალაუფლების თემას. შეიძლება არც იყოს საჭირო იმისი განმარტება, თუ რატომ ძალაუფლება და რას ნიშნავს საერთოდ ძალაუფლების თემაზე საუბარი. რამდენადაც ეს თემა არის უშველებელი, ძალიან ბევრ სხვადასხვა ასპექტს წახნაგს მოიცავს და მისი ჩატევა არათუ ერთ ლექციათა კურსში, არამედ რავიც შეიძლება სემესტრები გაგრძელებულიყო ამაზე საუბარი, ვერასდროს ვერ იქნებოდა ამომწურავი. ძალაუფლებას ვხედავთ ყველგან. როგორც პოლიტიკურ სისტემებში, ეკონომიკურ სისტემებში, ვხედავთ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებში, ვხედავთ ისტორიაში, აწყოში, იქნება რა თქმა უნდა ასევე მომავალში და ვეცადოთ მეტნაკლებად შევეხოთ ძალაუფლებას, როგორც იმ კუთხით, თუ როგორ გვაჩვენებს თავს ძალაუფლება, ასევე ანალიტიკური თუ კრიტიკული კუთხითაც. ანუ რა არის ძალაუფლების არსი და როგორ მოქმედებს ის ადამიანებზე, საზოგადოებაზე, ცალკეულ ქვეყნებზე თუ ქვეყანათა შორის ურთიერთობებზეც. ეხლა ფაქტობრივად ვეხებით რამდენიმე ასპექტს, რომლის ჩატევა შესაძლებელი იქნებოდა ამ საუბრების დროს და დღევანდელი თემა პირველი ნაწილი, შეიძლება ასეც დავარქვათ, ძალაუფლების ყველაზე არქაულ შრეებს მიეძღვნება. ანუ როგორ ჩდება ძალაუფლება და საიტკენ არის ის მიმართული თავისი მიზანმიმართულებითაც და არსითაც. აქვე შემოვიტან პირველსავე ცნებას, რომელიც დღევანდელი ჩვენი საუბრის სათაურიც იქნება, კერძოდ პოლიტიკურ თეოლოგიას. პოლიტიკური თეოლოგია უკვე მიანიშნებს იმაზე, რომ ძალაუფლება, რომელიც ამ შემთხვევაში პოლიტიკის სახით არის წარმოდგენილი, პირდაპირ კავშირში არის თეოლოგიასთან, ანუ მოძღვრებაზე ღმერთის შესახებ. შესაბამისად, ძალაუფლების რელიგიურ საწყისებზე თუ რელიგიურ ასპექტებზე ვისაუბრებ დღეს. თავად ეს ტერმინი პოპულარული ხდება მეოცე საუკუნეში. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ძველია და ხანგრძლივი ისტორია აქვს. ჩვენ ვისაუბრებთ მის ისტორიულ ასპექტებზეც და თანამედროვე აქტუალურ პოლემიკებზე სწორედ პოლიტიკური თეოლოგიის ირგვლივ. პანდემიამ და აი ძიმემ მდგომარეობამ, რომელშიც მთელი სამყარო აღმოჩნდა, კიდევ ერთხელ გააცოცხლა ეს ტერმინი და ამ ტერმინის მნიშვნელობა. თუ რატომ ამაზე შეგვიძლია პირდაპირ გადავიდეთ, გააცოცხლა ამ ტერმინის გამაქტუალებელი პიროვნებაც გერმანელი სამართალმცოდნე და პოლიტიკური თეორეტიკოსი თუ ანალიტიკოსი კარლ შმიტი. 1922 წელს კარლ შმიტმა გამოსცა ციგნი სათაურით პოლიტიკური თეოლოგია, ანუ 4 ნარკვევი სუვერენულობის შესახებ. აქ ამ სათაურიდანვე უკვე ჩანს, რომ ქვესათაურიდანვე, რომ პოლიტიკური თეოლოგია ასევე უკავშირდება სუვერენულობის იდეას, ძალაუფლების სუვერენულობა იგულისხმება ამ შემთხვევაში, თუმცა ჩვენ მოგვიწევს მომავალში სუვერენულობის სხვა ასპექტებზეც ყურადღების გამახვილება. მაგრამ ახლა დაუბრუნდეთ ისე პოლიტიკურ თეოლოგიას. რატომ გადაიქცა ეს წიგნი შემდგომში კლასიკურ ნაწარმოებად, სტანდარტვერკად, როგორც მას უწოდებენ, მიუხედავად იმისა, რომ ის საკმაოდ წინააღმდეგობრივიც არის და უზარმაზარი პოლემიკები გამოიწვია გამოქვეყნების მომენტშიც და ერთი საუკუნის შემდეგაც, უკვე თითქმის ერთი საუკუნე სრულდება ამ წიგნის გამოსვლიდან, არ ცხრება ინტერესი ამ წიგნის მიმართ. ისტორიული კონტექსტიდან გამომდინარე, 1922 წელი, ეს ის ეპოქაა, როდესაც პირველი მსოფლიო ომი დამთავრებულია და ფაქტობრივად სამყარო აღმოჩნდა ახალ პოლიტიკურ წესრიგში. ამ ახალი პოლიტიკური წესრიგისთვის დამახასიათებელია სამყაროს პირველ რიგში წამყვანი სამყაროს, ანუ ევროპული სამყაროს რადიკალური ტრანსფორმაცია. თუ რატომ არის ევროპული სამყარო, ან დასავლური სამყარო წამყვანი, ეს ცალკე განხილვის თემა, რომელზეც მომავალში ვილაპარაკებთ. დღეს კი პირდაპირ კონცენტრირდეთ თავად პოლიტიკური თეოლოგიის თემატიკაზე, ანუ ძალაუფლების რელიგიურ საწყისებზე. თუ დაუბრუნდებით თვითონ ამ ნაშრომის, კარლ შმიტის ამ ნაშრომის გამოქვეყნების თარიღს, ანუ 1922 წელს, იმპერიულ მონარქისტული წესრიგი, რომელიც პირველი მსოფლიო ომის დაწყებამდე არსებობდა ევროპაში და შემდგომში ის ჩამოიშალა თვითონ ომის მსვლელობის დროსვე და 1918 წელს, როდესაც პირველი მსოფლიო ომი დასრულდა,
სამყარო მთლიანად აღმოჩნდა ახალი რეალობის წინაშე. დაიშალა იმ დროს არსებული ყველა დიდი იმპერია და მათი მართველობის ფორმები, ანუ მონარქისტული მართველობის ფორმები. დაიშალა გერმანიის იმპერია, ავსტრო-უნგრეთის იმპერია, რუსეთის იმპერია, ოსმალეთის იმპერია, ტრანსფორმირდა ბრიტანეთის იმპერია და ასე შემდეგ, თუმცა ასპარეზზე გამოვიდა ახალი სახელმწიფოც ამერიკის შეერთებული შტატების სახით, რომელიც შემდგომში მთელი მეოცე საუკუნის განმავლობაში თანდათანობით იკავებს წამყვანი სახელმწიფოს ადგილს და ფაქტობრივად გამსაზღვრელი ხდება არსებული პოლიტიკური რეალობის. ხოლო ეს უკვე ახლებური წესრიგი არის და ფაქტობრივად მეტნაკლებად კავშირს წყვეტს მის წინამორბედ პოლიტიკურ რეალობებთან. აი ასეთ ვითარებაში, როდესაც ევროპაც და მთელი სამყაროც ახალი რეალობის წინაშე დადგა, გამოდის კარლ შმიტის წიგნი და აქტუალური ხდება სწორედ ის თემა, რამდენად არის კავშირში პოლიტიკა და პირველ რიგში ძალაუფლება რელიგიურ საწესებთან და რელიგიასთან. ეხა მე დაუბრუნდები მის ისტორიულ განვითარებას და ისტორიულ მიმოხილვას პოლიტიკური თეოლოგია ტერმინის სახით ჩნდება ძველ საბერძნეთში. თუმცა პირდაპირი ტექსტები, სადაც ეს თეორია იქნებოდა თუ ეს მოძღვრება იქნებოდა აღწერილი, არ არის ჩვენამდე მოღწეული, ისევე როგორც ამ ტერმინის ყველაზე მეტად სახელმდები თუ გამავრცელებელი ავტორი მარკუს ტერენციუს ვარო. ეს იყო მეორე პირველი საუკუნეების ძველი წათაღისწყლის მეორე პირველი საუკუნეების რომაელი ავტორი, რომელმაც შემოგვინახა ის ცოდნა თავისი საწყისით საბერძნეთიდან წამოსული და განსაზღვრებაც იმისა, თუ როგორ შეიძლება იქნას პოლიტიკური თეოლოგია გაგებული. თვითონ ანტიკურ სამყაროში პოლიტიკა და რელიგია, ისევე როგორც კანონმდებლობა და სამართალი, არ არის ისე გამიჯნული ერთმანეთისგან, როგორცაც ჩვენ მას თანამედროვე სამყაროში ვიცნობთ. პირიქით, შეიძლება ითქვას, რომ რელიგია პოლიტიკის და სახელმწიფოებრიობის განუყრელი ნაწილი არის. აი თქვათ, მაგალითებს თუ ავიღებთ ისევე ანტიკური სამყაროდან, თუ კი ვინმეს ჯიან, აი ისეთ ცნობილ და დიდ ფიგურას, როგორიც არის სოკრატე, რომელიც სიკვდილით დაისაჯა ღვთისგმობის ბრალდებით, დაისაჯა არა უბრალოდ რელიგიური მწვალებლობის მიზეზით, რომლის მაგალითები ძალიან ხშირი გვაქვს ჩვენ შუა საუკუნეების ისტორიაში, არამედ რელიგიური დანაშაული არის სახელმწიფოს წინაშე თუ პოლიტიკური რეალობის წინაშე ჩადენილი დანაშაული. და სოკრატეს დასჯით სახელმწიფო აღადგენს, თავს იცავს იმ საფრთხისგან, რომელიც შეიძლება მას დაემუქროს რელიგიურ სფეროში რაღაცა ახლის თუ შეუთავსებელის შემოტანით იმ სისტემასთან, რომელიც უკვე აღიარებულია და რომელშიც იმყოფება მთელი ის ანტიკური საზოგადოება. ანუ რელიგია, ანუ სახელმწიფოებრიობის იდეას და პოლიტიკას აქვს თავისი რელიგიური საწყისები. ეს სწორედ ამაზე მიანიშნებს ტერმინი პოლიტიკური თეოლოგია. როგორც უკვე ვთქვი, თვითონ ვაროს თხზულებებიც არ არის დღევანდელ დღემდე მოღწეული და ჩვენ ვიცით მათი არსებობის შესახებ მეხუთე საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი ქრისტიანი თეოლოგის, ნეტარი ავგუსტინეს შემოქმედებიდან, კერძოდ მისი თხზულებიდან ღვთის ქალაქის შესახებ. თვითონ ნეტარი ავგუსტინე, ან როგორც მას კათოლიკურ სამყაროში მოიხსენებენ, წმინდა ავგუსტინე, საკმაოდ კრიტიკული განწყობის იყო პოლიტიკური თეოლოგიის მიმართ. და თავად ამ თხზულებაში ის გველაპარაკება ლიბიდო დომინანდის, ანუ ძალაუფლების კაეშანის შესახებ, რომელიც ადამიანებს ართმევს თავისუფლებას და იმონებს. იგივე აზრი შეგვიძლია დავინახოთ მე-19 საუკუნის ერთ-ერთ უდიდეს ისტორიკოსთან, იაკობ ბურქარტთანაც. მე წავიკითხა ბურქარტის ციტატას და ძალაუფლება თავისთავად ბოროტია, იმის და მიუხედავად თუ ვინ ფლობს მას. ის ჟინი კი არაა, არამედ გაუმაძღრობაა და სწორედ ამიტომ დაუოკებელი. ამიტომაც თავად უბედურმა სხვებიც უნდა გააუბედუროს. კარლ შმიტი,
როგორც უკვე ვახსენეთ, პოლიტიკური თეოლოგიის თანამედროვეობაში, ახალ პერიოდში და მე-20 საუკუნეში გამოაქტუალებელი და ხშირად ეს ტერმინი პირდაპირ მასთან ასოცირდება, საკმაოდ კრიტიკულად უყურებს იმ დებულებას, რომელიც აი დიდმა ავტორიტეტულმა ისტორიკოსმა იაკობ ბურხარტმა ჩამოაყალიბა და იძახის, რომ ესეთი აზრი და ასეთი დამოკიდებულება ძალაუფლების მიმართ ყველაზე რადიკალური ანარქიზმიც კი შეიძლება იყოს. საინტერესოა, რომ კარლ შმიტმა ტერმინი პოლიტიკური თეოლოგია აიღო არა თქვა შუა საუკუნეების ლიტერატურიდან ან ანტიკური ლიტერატურიდან, არამედ მე-19 საუკუნის ცნობილი ანარქისტის ბაკუნინის, მიხეილ ბაკუნინის თხზულებებიდან. და ბაკუნინთან არის ასეთი აზრი, რომ თუ ჩამოვშლით სახელმწიფოს, მოგეხსენებათ ანარქიზმის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი, რომელსაც თვითონ ბაკუნინი განასახიერებდა, მიმართული იყო სწორედ სახელმწიფოს, როგორც ასეთის წინააღმდეგ, სახელმწიფოს ჩამოშლა გამოიწვევს ამავე დროს თავად პოლიტიკური თეოლოგიის რღვევასაც. ახლა ჩვენ ამდენჯერ ვახსენებთ ეს ტერმინი და ჯერ არ განგვიმარტავს კონკრეტულად რას ეხება პოლიტიკური თეოლოგია. ისევ შმიტს თუ დაუბრუნდებით, შმიტის თანახმად პოლიტიკური თეოლოგია პირდაპირ კავშირში არის სუვერენულობასთან. ვინ არის სუვერენი? სუვერენი თავისი წარმომავლობით ამ ტერმინს თუ მიყვებით, ნიშნავს ყველაზე მაღალს, სხვებზე მაღლა მდგომს. და ძალიან ხშირად ეს ტერმინი გაჩენის მომენტში, ძირითადად შუა საუკუნეებიდან იწყება ხოლმე ამისი ათვლა, ხშირად საკმაოდ ესეთი პირდაპირი ფიზიკური მნიშვნელობით გაიგებოდა. ანუ ეს იყო რაღაცა მაღალი, სხვებზე მაღლა მდგომი. და რა თქმა უნდა, ეს სხვებზე მაღლა მდგომი და მაღლა მყოფი იგულისხმებოდა ის პიროვნება, ვის ხელშიც იყო ძალაუფლება. შესაბამისად, სუვერენი იყო ის, ვინც ყველაზე მაღლა იდგა თავისი ძალაუფლების მეშვეობით. აი ამ ხაზს თუ მივყვებით და მის არქაულ ძირებს მივადევნებთ თვალყურს, სამაგალითოდ შეგვიძლია ავიღოთ შუამდინარული ტექსტები, როგორც უძველესი შემორჩენილი კულტურა და მსოფლიო ცივილიზაციის ერთ-ერთი აკვანი, თუ კონკრეტული აკვანი, საიდანაც ყველა დანარჩენი ცივილიზაცია შემდგომში იბადება. სუვერენის თუ სუვერენულობის იდეის, როგორც ყველაზე მაღლა მყოფის და შეიძლება ითქვას ფიზიკური მნიშვნელობით ყველაზე მაღლისაც, პირველ სახეს აჩვენებს უძველეს ცივილიზაციაში შუამდინარეთში. აქ ის გამოსახულია უზენაესი ღვთაების ენლილის სახით, ეს იყო შუმერების უმაღლესი უზენაესი ღვთაება, რომელიც იყო მთა. და შესაბამისად მთა, როგორც ყველაზე მაღალი წერტილი, დიდი, აღმატებული, სხვებზე აღმატებული, ფაქტობრივად განასახიერებდა არა მხოლოდ უზენაესი ღმერთის სახეს, არამედ თავად სუვერენულობის თუ სხვებზე აღმატებულობის იდეასაც. შესაბამისად, შემდგომშიც, როდესაც რელიგიური რეფორმა შემოდის შუამდინარეთში და ეს უკავშირდება ახალი ხალხის, სემიტური წარმოშობის ხალხის აქადელების შემოსვლას, აქადის სახელმწიფოს გაჩენას, აი იქ ამ მთის ადგილს იკავებს ის, რაც თქვა ბიბლიური ტრადიციის თანახმად, ჩვენ ვიცით, ბაბილონის გოდოლის სახით. ბაბილონურ პერიოდში ახალი სემიტური ღვთაება აღზევდება მარდუქის სახით, რომელიც დგას აი ამ უზარმაზარ გოდოლზე, ხალხის მიერ აშენებულ, ადამიანის ხელით გაკეთებულ უმაღლეს, ყველაზე მაღალ შენობაზე და იქ მის წვერვალზე, მის სახურავზე თუ თავზე დგას უმაღლესი ღმერთის მარდუქის ტახტი. შესაბამისად, ეს სწრაფვა სიმაღლისკენ, რომელიც თქვა ბიბლიაში სრულიად მწვალებლური ფორმით არის კვალიფიკაცია ეძლევა, რომ ადამიანები გაკადნიერდნენ, რომ ღმერთის სამყოფელს მიწდომოდნენ აი ამ უშველებელი შენობის აგებით, ერთგვარ პარადიგმასაც კი ქმნის ძალაუფლებისას, რომლის გამოძახილს ჩვენ ხედავთ მთელი ისტორიის მანძილზე, მათ შორის მე-20 საუკუნეშიც. აი ეს თანამედროვე სწრაფვა, რაც შეიძლება მაღალი შენობები იქნას აშენებული და სხვადასხვა ხალხებს შორის კონკურენციაც კი არის იმაზე, ვინ უფრო მაღალ შენობას ააშენებს,
ფაქტობრივად არის გამოძახილი აი ამ უძველესი სუვერენულობის იდეისა, რომლის პირველადი ფორმებიც სწორედ ისევ და ისევ შუამდინარეთში გაჩნდა. ამისივე ნიმუში შეიძლება იყოს ეგვიპტური პირამიდებიც. რატომ ამ სიმაღლე, ამ ხელ მასშტაბის და ასე ყოვლის მომცველი? აი ვთქვათ, მე-20 საუკუნის ანალოგიები შეიძლება იყოს ნიუ-იორკში მდებარე Empire State Building-ი, მე-20 საუკუნის დასაწყისში აშენებული, რომელიც ძალიან დიდი ხნის მანძილზე ითვლებოდა ყველაზე მაღალ ნაგებობად მთელ მსოფლიოში და საბჭოთა კავშირი, რომელიც ასევე იმპერიული პრეტენზიებით თუ იმპერიული ზრახვებით აღზევდება და ცდილობს არამხოლოდ თქვათ ეკონომიკურად თუ პოლიტიკურად დაეწიოს და გაუსწროს დასავლეთს თუ იმ დროს მის კონკურენტ დიდ სახელმწიფოებს, არამედ არქიტექტურული ფორმითაც იგეგმება მოსკოვში საბჭოების სახლის თუ სასახლის მშენებლობა, რომელიც არ განხორციელებულა, რომელიც უნდა ყოფილიყო ყველაზე მაღალი მშენობა მსოფლიოში. ვერ განხორციელდა, იმიტომ რომ შესაბამისი ნიადაგი არიყო და თან ამავე დროს ომი დაიწყო და უკვე აღარავის აღარ ეცალა ამისთვის. მაგრამ მას თავისი მასშტაბებით უნდა გაესწრო Empire State Building-ისათვის ნიუ-იორკში. ეს ესეთი თქვათ ანალოგია, თქვათ არქიტექტურულ ფორმებში როგორ გამოისახება. მაგრამ ის რაც თქვათ ბიბლიურ მითოში არის მოთხრობილი, რომ ღმერთის ჯის ადამიანებს აი ესეთი კადნიერებისათვის, რომ მათ სურთ ააშენონ ნაგებობა, რომელიც ღმერთებს მიწვდება, თუ ღმერთს მიწვდება, უკვე მიანიშნებს იმაზე, რომ ის რაც ღვთაების არის, ღმერთის არის, არ შეიძლება მასთან მიახლოვება ადამიანების მხრიდან, ადამიანები ღმერთებზე ქვემოთ უნდა იყვნენ. და ამის პარალელურად თვითონ შუამდინარეთშივე შეიქმნა ძალიან საინტერესო უცნაური მოდელი პოლიტიკური სისტემის, როდესაც მიწაზე არსებულ ხელისუფლებას, ანუ სამეფო ხელისუფლებას, ყავს თავისი ანალოგია ცაში. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, როგორც ზოგიერთი მკვლევარი აღწერს, რომ შუამდინარეთს, შუმერის ქალაქებს, თუ შემდგომში აქადსა და ბაბილონს მართავს ღმერთებისგან შემდგარი მთავრობა და მიწიერი ხელისუფლება არის მისი ანალოგი, ფაქტობრივად პირდაპირი წარმომადგენელი მისი მიწაზე. ერთ-ერთი უკვე აქადური პერიოდის ერთ-ერთი მეფე, ნარამსინი სახელად, თავის თავზე იდგამს გვირგვინს, რომელსაც აქვს რქების გამოსახულება. ახლა შეიძლება ერთი შეხედვით ეს არაფერს არ ნიშნავდეს, თუ არ ვიცნობთ ძველ იკონოგრაფიას, ძველ შუამდინარულ იკონოგრაფიას, რქები არის ღმერთების ამგონიშნელი ატრიბუტი. ანუ როდესაც ადამიანი თავზე რქებიან, რქის გამოსახულებიან გვირგვინს იდგამს, ის ფაქტობრივად საკუთარ თავს უთანაბრებს, ან აღმერთებს საკუთარ თავს. შესაბამისად, წერილობით დოკუმენტებში ნარამსინი უკვე მოიხსენიება არა უბრალოდ მეფე ნარამსინად, არამედ ღმერთ ნარამსინად, რომელიც მიწაზე დგას და მართავს თავის ქვეყანას. შესაბამისად, ძალაუფლება და კიდევ ერთი ასპექტი შემოდის ძალაუფლების, შესაძლებლობას თუ ილუზიას ქმნის უკვდავების. რამდენადაც ძველმა შუმერებმა უკვეჩეს, ჩვენ ვიცით, გილგამეშიანიდან, გილგამეშის ეპოსიდან, იციან იმის შესახებ, რომ ადამიანი მოკვდავია, თვითონ გილგამეშიც, როდესაც აცნობიერებს საკუთარ მოკვდავობას, თავად მეფე, ურუქის მეფე გილგამეში, ის მიდის უკვდავების საძიებლად და იქ აი ამ გზად, ამ ძიების დროს, ერთ-ერთი ღვთაებისგან, შამაშისგან, ეს არის მზის ღმერთის შამაში, იგებს, რომ უკვდავება მხოლოდ და მხოლოდ ღმერთებისთვის არსებობს და არა ადამიანებისათვის. აი ეს არის წყალგამყოფი ღმერთსა და ადამიანს შორის. მაგრამ ის, რასაც თქვათ იგივე აქადელი თუ ბაბილონელი მეფეები ცდილობენ, რომ საკუთარი თავი აღაზეონ და გაუთანაბრონ ღმერთებს, ან ღმერთად გააქციონ, გააღმერთონ, ამავე დროს ნიშნავს უკვდავების მოპოვებასაც, რამდენიც უკვდავი შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი იყოს. იგივე მოტივებს ჩვენ ხედავთ უკვე რომის იმპერიაშიც. რომის იმპერიაში უკვე მეორე საუკუნეში ახალი წელთაღრიცხვით შემოდის ფორმულა Dominus et Deus, რომელიც არის იმპერატორის ტიტული, ანუ უფალი და ღმერთი, ან ბატონი და ღმერთი. მოგვიანებით უკვე მესამე საუკუნის ბოლოს
იმპერატორ დიოკლეტიანეს მმართველობის დროს ფაქტობრივად დოგმის სახეს იღებს, რომ იმპერატორი არის ღმერთი და მას თაყვანი უნდა სცენ, როგორც ღვთაება, შესაბამისად მსხვერპლი შეწირონ და ქრისტიანები, რომლებიც უარს ამბობენ მსხვერპლშეწირვაზე, რამდენადაც არ შეიძლება მსხვერპლშეწირვა და ქრისტიანული გაგებისათვის ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი აკრძალვა, სისხლიანი მსხვერპლშეწირვა, საკლავის დაკვლა და რომაული რელიგია მოითხოვს საკლავის დაკვლას და იმპერატორის ღმერთად აღიარებას. აი ეს კონფლიქტი იწვევს ბოლო დიდ დევნას ქრისტიანებისას ისტორიაში. რომში არსებობს აგრეთვე აპოთეოზის რიტუალი, ანუ როდესაც იმპერატორი გარდაიცვლება, გარდაცვალების შემდეგ რიტუალურად ის აღზევდება ღვთაების რანგში. გარდა რიტუალისა, მას აქვს აგრეთვე საკანონმდებლო იურიდიული აქტიც, ანუ სენატმა, უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანომ უნდა გამოაცხადოს იმპერატორი, უკვე გარდაცვლილი იმპერატორი ღვთაებად. და ეს იღებს კანონის ძალას. ანუ მხოლოდ ამ შემთხვევაში ძირითადად ვრცელდება ეს გარდაცვლილ იმპერატორებზე. იყო შემთხვევები, როდესაც თქვა სენატი უარს ამბობდა გარდაცვლილ იმპერატორის შეერაცხა ღვთაებად, ну, ძირითადად იმ შემთხვევაში, თუ კი ეს იმპერატორი არ მიიჩნეოდა კარგ იმპერატორად და მან მოახერხა თავისი მართლობის დროს სენატიც და საზოგადოებაც, პოლიტიკური გავლენის მქონე საზოგადოებაც მის წინააღმდეგ განეწყო, ესეთი იყო თქვა კალიგულა, ნერონი, კიდევ სხვა იმპერატორებიც. ანუ აქ ვხედავთ სამართლის საკანონმდებლო აქტის და რელიგიური აქტის თანხვედრასაც, ისევე როგორც თვითონ პოლიტიკური აქტების იდენტობასაც. ჩვენ უკვე ვახსენეთ ის კონფლიქტი, რომელიც ქრისტიანობასა და რომის იმპერია შორის იწყება. ეს კონფლიქტი ძირითადად სწორედ ორი მიზეზით არის განპირობებული, ეს არის იმპერატორის არაღიარება ქრისტიანების მხრიდან ღვთაებად და მეორე მსხვერპლშეწირვაში თანამონაწილეობა, რამდენადაც ქრისტიანებს ეკრძალებათ მსხვერპლშეწირვა, ანუ საკლავის დაკვლა. ამავე დროს ქრისტიანები, ადრეულ ქრისტიანობა მაქვს, ანუ მეოთხე საუკუნემდელი, სანამ ქრისტიანობის ლეგალიზაცია მოხდება და შემდგომში სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდება. სხვა ვერსიას თავაზობენ რომს იმპერატორის კულტთან თუ იმპერატორის თაყვანის ცემასთან მიმართებაში. უკვე მეორე საუკუნის ავტორები, ქრისტიანი ავტორები ამბობენ, რომ იმპერატორი არ შეიძლება იყოს ღმერთი, რამდენადაც ღმერთი უკვდავია და იმპერატორი კი მოკვდავი და ჩვენ ხედავთ, რომ ის კვდება და იკრძალება, ანუ ის არ შეიძლება იყოს უკვდავი. სამაგიეროდ იმპერატორი არის ღმერთის ნების მიწიერი გამომხატველი. ეხლა რა საფუძნება ეს დებულება? თუ ამას მივაქცევთ ყურადღებას და ყურადღებით მიყვებით, დავინახავთ, რომ ფაქტობრივად პოლიტიკური თეოლოგია ყველაზე მეტად შეიძლება ითქვას ქრისტიანობის წიაღში გაჩენილი მოძღვრება არის და თუ ფენომენია და ის ბევრად აღემატება მის წინა ქრისტიანულ ვარიანტებსაც კი. ამისათვის გავიხსენოთ ქრისტიანული პოლიტიკური თეოლოგიის შეიძლება ითქვას ფუძემდებლური დოკუმენტი. ეს ფუძემდებლური დოკუმენტი არის პავლე მოციქულის ეპისტოლე რომაელთა მიმართ, 13-ე თავი. ყოველი სული დაემორჩილოს უმაღლეს ხელმწიფებას, რადგანაც არ არსებობს ხელმწიფება თუ არა ღვთისაგან, ხოლო არსებულნი ღვთის მიერ არიან დადგენილნი. ამიტომაც ხელმწიფების მოწინააღმდეგე ეწინააღმდეგება ღვთის დადგენილებას, ხოლო მოწინააღმდეგენი მჟავს დაიტეხავენ თავზე. ეხა ერთი შეხედვით შეიძლება პარადოქსიც კი იყოს. ჩვენ ვიცით ქრისტიანული დამოკიდებულება, თვითონ ქრისტეს სიტყვები, მიეცით ღმერთს, კეისარს კეისრისა და ღმერთს ღვთისა, ანუ შესაბამისად და კიდევ უფრო მეტად იოანეს სახარებიდან ცნობილი ციტატა, რომ როდესაც ქრისტე სასამართლოზე პილატესთან ამბობს, რომ ჩემი ხელმწიფება არ არის ამა სოფლისა, ანუ შეუძლებელი უნდა იყოს მისი, ანუ ქრისტეს ხელმწიფების მიწაზე მონიშნა და თქმა, რომ ვინმე არის მისი უშუალო წარმომადგენელი ან მისი ნების უშუალო გამომხატველი, მაგრამ აქ უკვე ერთ ისტორიულ დეტალსაც შეგვიძლია მევაქციოთ ყურადღება,
რომ ქრისტიანობის ფაქტობრივი შემქმნელი, ისევე როგორც უძველესი ქრისტიანული ტექსტების ავტორი, არის პავლე მოციქული, რომელიც არ ყოფილა ქრისტეს მოსწავლე. შეიძლება ითქვას პირობითად მას უწოდებენ კიდევაც თვითმარქვია მოციქულს, მაგრამ სწორედ ამ პიროვნებამ შექმნა ფუნდამენტი ქრისტიანობის და ქრისტიანული ეკლესიის. შესაბამისად მის ავტორიტეტს და მის დებულებებს და კიდევ ვიმეორებ, რომ მისი თხზულებები, მისი ეპისტოლეები წინ უსწრებს სახარებების დაწერას, უმნიშვნელოვანესი ზეგავლენა მოახდინა თავად ამ ახალი რელიგიის ჩამოყალიბებაზე. და შესაბამისად ჩამოყალიბებული ფორმით მოხდა დებულება, რომელსაც ეფუძნება მთელი ქრისტიანული პოლიტიკური თეოლოგია. ანუ ხელისუფალი, მიწიერი მართველი, ღმერთის ნების გამომხატველია და შესაბამისად იქნება ის კეთილი მართველი, სამართლიანი მართველი თუ ბოროტი, უსამართლო ტირანი, ყველა შემთხვევაში, ყველა ვარიანტში ის განასახიერებს და განაცხადებს ღმერთის ნებას. თუ კი ის ცუდია, ესე იგი ღმერთის ჯის მის ხალხს და მოუვლენს ასე ცუდ მართველს, მაგრამ პავლესეული მოსაზრება, რომ არ შეიძლება მის წინააღმდეგ ამბოხი, აი ამას ეფუძნება შემდგომში მონარქიის თუ სუვერენულობის იდეა, რომელსაც ატარებს მთელი ქრისტიანული შუა საუკუნეები და მის გამოძახილებს ხედავთ ამავე დროს თანამედროვე ეპოქაშიც. ანუ თანამედროვე ეპოქას, როდესაც ხმარობთ, ანუ მოდერნის ხანას, ეს იწყება საფრანგეთის დიდი რევოლუციის პერიოდიდან, ან განმანათლებლობის პერიოდიდან, სადაც ძალიან ბევრი რამ იცვლება, თუმცა ამის შესახებ უფრო მოგვიანებით გვექნება საუბარი. თუმცა აქვე შეიძლებოდა დაგვემატებინა კიდევ ის, რაც თქვა სწორედ კარლ შმიტმა მის უკვე ხსენებულ ნაშრომში პოლიტიკურ თეოლოგიაში, რომ ყველა ძირითადი თანამედროვე იურიდიული ტერმინი, ეს არის სეკულარიზებული, გამიწიერებული თეოლოგიური კატეგორიები. ანუ ფაქტობრივად, და აქ შეგვიძლია დავინახოთ იმ ფენომენის არსიც, რასაც ჩვენ ხშირად ვმარობთ ხოლმე და ჩვილად ვიყენებთ, სეკულარიზაცია. სეკულარიზაცია გულისხმობს არა უბრალოდ რელიგიურის გაქრობას, არამედ მის ტრანსფორმაციას. ის მიწიერდება, მას აღარ აქვს ტრანსცენდენტული საწყისი, ის ეშვება მიწაზე, მაგრამ მიწაზე დაშვებულიც კი ატარებს გარკვეული ტიპის იმ შინაარსებს, რომელიც მან სწორედ რელიგიური კონტექსტიდან აიღო. დაუბრუნდეთ ისევ სუვერენულობის პოლიტიკურ და რელიგიურ იდეას და როგორც თქვით, მისი ფორმირება პირდაპირ კავშირში არის ქრისტიანობასთან. შესაბამისად, პირველი ქრისტიანი იმპერატორი მეოთხე საუკუნის დამდეგს, კონსტანტინე დიდი, კონსტანტინე პირველი, ავტომატურად ხდება სიმბოლური ფიგურა მთელი ქრისტიანული პოლიტიკური თეოლოგიისათვის. არსებობს ვარაუდი, რომ კონსტანტინეს არც გაუგია, გაუცნობიერებია ბოლომდე რა არის ქრისტიანობა და საეჭვოც კი იყო ის მართლა იყო მონათლული თუ სიკვდილის წინ მოინათლა, როდის მოხდა მისი სრული გაქრისტიანება, ან მოხდა თუ არა ესეც საეჭვო არის, რამდენადაც ის თავის დაარსებულ ქალაქ კონსტანტინოპოლში, რომელიც უკვე ქრისტიანული ცენტრი უნდა ყოფილიყო ახალი განახლებული რომის იმპერიის ფორუმზე, ქალაქის ცენტრში მან დადგა უზარმაზარი ქანდაკება, სვეტი, რომელზეც იდგა კონსტანტინეს გიგანტური ქანდაკება, და ის ფაქტობრივად ეს ქანდაკება არ არის დღემდე შემონახული, მხოლოდ გარკვეული ფრაგმენტებია შემორჩენილი, მაგრამ ესეთი კოლოსალური მასშტაბების და გამოსახული იმპერატორი გავს არა ქრისტიან მართველს, არამედ წინა ქრისტიანულ ღვთაებას, Sol Invictus, ანუ უძლეველ მზეს, და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ პარადოქსულიც კი ადამიანი, რომელიც ახდენს ქრისტიანობის ლეგალიზაციას და შემდგომში სავარაუდოდ პირველი ქრისტიანი იმპერატორია, საკუთარ თავს გამოსახავს ქრისტიანული ტერმინი რო ვიხმაროთ, წარმართ ღვთაებად. კონსტანტინეს კარის
ისტორიკოსი თუ არის მოძღვარი ევსები კესარიელი ამავე დროს ითვლება ქრისტიანული პოლიტიკური თეოლოგიის პირველ ასე ვთქვათ ესე მნიშვნელოვან წარმომადგენლად, რომელიც ხოტბას ასხამს იმპერატორ კონსტანტინეს, მას ადარებს ამომავალ მზეს, რომელიც როდესაც გამოაბიჯებს თავისი სასახლის აივანზე როგორც მზეანათებს, ფაქტობრივად საქმე გვაქვს წინარე ქრისტიანული ხელისუფლების კულტის შემოსვლას ქრისტიანობაში და ფაქტობრივად აი ამ წინა ქრისტიანული იმპერატორის კულტის გაქრისტიანებულ ვერსიასთან. თვითონ კონსტანტინეს უკვე უწოდებენ იმპერატორს კეისარს და ეპისკოპოსსაც. ანუ თაკუთარ თავში უკათედრო ეპისკოპოს, ანუ მას კონკრეტული კათედრა არ გააჩნია, კონკრეტული სამწყსო, მაგრამ ის ამავე დროს არის რელიგიური მეტაორიც. შეიძლება ამაში არაფერი სიახლე არ ყოფილიყო, იმიტომ რომ რომის იმპერატორები ამავე დროს იყვნენ პონტიფექს მაქსიმუსები, ანუ უმაღლესი მღვდელმთავრებიც, მღვდელსახურებიც და შემდგომში მოგვიანებით ეს ტიტული გადაეცა რომის პაპს, როგორც ეკლესიის იმ დროს ჯერ კიდევ ერთიანი ეკლესიის მეტაურს და დღემდე რომის პაპი არის პონტიფექს მაქსიმუსი, ანუ უმაღლესი მღვდელმსახური. იმპერატორი მოგვიანებით ხანებშიც, მოგვიანებითაც უკვე ქრისტიანი იმპერატორიც მიუხედავად იმისა, რომ აღარ არის ოფიციალურად ის მღვდელმთავარი და უმაღლესი საეკლესიო ავტორიტეტი, რჩება ეკლესიაზე მაღლა მდგომადაც, საეკლესიო იერარქებზე მაღლა მდგომადაც. მაგალითად, მე-5 საუკუნეში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საეკლესიო კრება, ქალკედონის კრება 451 წელს, სადაც განიხილება ქრისტეს ორბუნებოვანების საკითხი, დიოფიზიტიზმის საკითხი, როგორც დღეს არის უმეტესობა ეკლესიებში, რომ ქრისტეს აქვს ღვთაებრივი და ადამიანური ბუნება, ეს ორი ბუნება. აი ამავე კრებაზე მე წავიკითხავ ამონაწერს ამ კრების ოქმიდან, როდესაც შემოდის იმპერატორი, მას ფეხზე დაუდგება ყველა ეპისკოპოსი, ამ კრებაზე შეკრებილი ეპისკოპოსები, მათ შორის 4 პატრიარქი და ასეთ სიტყვებით მიმართავენ იმპერატორს. მღვდელმთავარს ბასილევს ეკლესიები შენაუგე, დამარცხებელო მტერთა, მასწავლებელო რწმენისა. ანუ თითქოს პარადოქსია, რომ ეპისკოპოსები და პატრიარქები რწმენის მასწავლებელს უწოდებენ საერო ხელისუფალს, მაგრამ ასეთი გამიჯნა საერო და სასულიერო შუა საუკუნეებში ჯერ კიდევ ამ გვიან ანტიკურ ხანაში თუ შუა საუკუნეების დასაწყისში ჯერ კიდევ არ არსებობს. საინტერესო ამბავია ისიც, რომ გამიჯნა იწყება ეკლესიიდან, მოდის ეს გამიჯნა მოგვიანებით, როდესაც რომის პაპი გრეგორ მე-7 მთლიანად საეკლესიო კომპეტენციად მიიჩნევს თქვათ იგივე ეპისკოპოსების დანიშნას და ამით იწყება დაპირისპირება საერო და სასულიერო ხელისუფლებებს შორის, თუმცა ეს მხოლოდ დასავლურ ქრისტიანობაში, ან კათოლიციზმში ხორციელდება. აღმოსავლეთ ქრისტიანობაში კი ბიზანტიის იმპერატორი, როგორც ერთადერთი ბასილევსი, უშუალოდ ითვლება ეკლესიის მეთაურად, მას აქვს უფლება მოიწვიოს საეკლესიო კრებები და დანიშნოს არაუბრალოდ ეპისკოპოსები, არამედ პატრიარქებიც კი. პატრიარქებს ნიშნავს ბიზანტიის კეისარი, სანამ ბიზანტია არსებობს. მას შემდეგ იმ დროსაც კი, როდესაც უკვე ბიზანტია დასუსტებულია და საერო ხელისუფლებები ცდილობენ არ დაემორჩილონ მას, ნუ არა ბიზანტიელები ან ბიზანტიის გავლენის ქვეშ ყოფნი, ცდილობენ ემანსიპაციას ბიზანტიისაგან, აი მაშინაც კი საეკლესიო მხარე მიიჩნევს კეისარს და კეისრისადმი მორჩილებას აუცილებლობად იმისათვის, რომ ეკლესიამ და საქრისტიანომ მთლიანობა შეინარჩუნოს. დაუბრუნდეთ ისევ პირველ ქრისტიან იმპერატორს კონსტანტინეს, რამდენადაც მისი მართველობის პერიოდი გაგბაგებინებს უკეთესად, რას ნიშნავს პოლიტიკური თეოლოგია და რა კავშირშია
საერო ხელისუფლება, რელიგიურ ხელისუფლებასთან, რელიგიურ ძალაუფლებასთან. ამისათვის საყურადღებო არის ერთი ტექსტი, რომელიც ასევე კონსტანტინეს კარის ისტორიკოს ევსები კესარიელს ეკუთვნის, თავად სასულიერო პირს და როგორც სავარაუდოდ მის იმპერატორის მოძღვარს. ის გვიყვება ერთი ფრესკის შესახებ, რომელიც გამოსახული იყო კონსტანტინეს სასახლეში. ამ ფრესკაზე იმპერატორი მახვილით განგმირავს ურჩხულს. ეს სიუჟეტი გვეცნობა ჩვენ წმინდა გიორგის იკონოგრაფიებიდან, მეომარი, რომელიც კლავს ურჩხულს, თუმცა ეს იკონოგრაფია საკმაოდ გვიან გაჩნდა, სადღაც მე-12-მე-13 საუკუნეებში და როგორც ვარაუდობენ უკვე ჯვაროსნული ომების იდეოლოგიის მომზადებას თუ მის გაჩენას უკავშირდება, მანამდე გიორგი სხვანაირად გამოიხატებოდა, მაგრამ თავისთავად ეს კომპოზიცია ურჩხულის მოკვლის სიუჟეტი ბევრად უფრო ძველია და მას ისევ მივყავართ ყველაზე არქაულ შრეებამდე რელიგიური თუ პოლიტიკური ცხოვრების. კერძოდ ის გვაკავშირებს კოსმოგონიის აქტთან, ანუ დასაბამთან სამყაროსი, სამყაროს შესაქმესთან. უმეტესობა მითოლოგიებში, სადაც და ყველა მითოლოგია ფაქტობრივად იწყება სამყაროს შესაქმის აქტით, აღწერილია შემოქმედი ღმერთის, მთავარი უზენაესი ღმერთის, დემიურგოსის ბრძოლა ურჩხულთან. ურჩხული განასახიერებს ქაოსს. და ეს ბრძოლა, რა თქმა უნდა, მთავრდება დემიურგი ღმერთის გამარჯვებით. შესაბამისად, როდესაც საერო ხელისუფალი მეფე იქნება თუ იმპერატორი, საკუთარ თავს გამოასახინებს ურჩხულის მკვლელად, ეს უკვე თავისთავად ნიშნავს, თქოთ, აი ამ გამოსახულებას თუ გავშიფრავთ და წავიკითხავთ, რა გზავნილიც ამ იკონოგრაფიაშია, სწორედ საერო ხელისუფალის გაიგივებას სამყაროს შემოქმედ ღმერთთან. ან უზენაეს ღმერთთან, თუ ვთქვათ, წინა ქრისტიანულ, წინა მონოთეისტურ ხანას ავიგებთ. მაგრამ იგივე ტრადიციაც გადმოდის ქრისტიანობაში და შემდგომში კიდევ უფრო დიდ მასშტაბებს იღებს. ამავე დროს დემიურგის ფიგურა და მის მიერ ურჩხულის, ანუ ქაოსის განადგურება პირდაპირი წყაროა, პირდაპირი მინიშნება იმაზეც, თუ საიდან მოდის თავად ძალაუფლება. ძალაუფლება ჩნდება სწორედ სამყაროს შესაქმის, ანუ კოსმოგონიურ აქტში და ის გულისხმობს მთელი ძალაუფლების გადატანას და კონცენტრაციას იმის ხელში, ვინც ძლევს, ამარცხებს ქაოსს. ქაოსი უკვე შემდგომში გადაიქცევა ბოროტების, ყველანაირი უკეთურების სიმბოლოდ და ძალაუფლების მქონის, ხელისუფლის, სუვერენის უმთავრესი ამოცანაა არ დაუშვას ქაოსის დაბრუნება სამყაროში. აი ამ თითქოს ერთი მხრივ სრულიად ზღაპრულ მითოსურ სიუჟეტს უზარმაზარი პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს და ამ მნიშვნელობას ის მთელი ისტორიის მანძილზე სხვადასხვა კულტურებში იძენს. შესაბამისად, როდესაც უკვე მიწიერი ხელისუფლება, ანუ სამეფო ხელისუფლება ჩნდება, არქაული ტექსტები პირდაპირ მოგვითხრობენ, რომ ეს ხელისუფლება ციდან მიწაზე დაეშვა და გადმოვიდა, ვთქვათ, ამა თუ იმ მეფეზე. თავად მეფეები, უძველესი სამყაროს მეფეებიც, საკუთარ თავს მოიხსენიებენ, ვთქვათ, ეგვიპტეში ფარაონი არის მზის ღმერთის რას ძე. ვთქვათ, ჩინეთის მაგალითი შეგვიძლია ავიღოთ, იმპერატორი არის ზეცის შვილი, ზეცის ვაჟი. ან ყოველთვის არის კავშირში ის ღვთაებრიობასთან, ან პირდაპირ საერო ხელისუფალი მეფე ცხადდება ცოცხალ ღვთაებად. ჩვენ ვახსენეთ ნარამსინის მაგალითი აკადიდან, მაგრამ ეს ტენდენცია არის დამახასიათებელი მთლიანად არქაული საზოგადოებებისათვის. და შემდგომში უკვე ქრისტიანულ ხანაში ის ახალ თეოლოგიურ სიმაღლეებზეც კი ადის. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ძალიან რთული უნდა იყოს იმ პირობებში, ქრისტიანობის პირობებში, საერო ხელისუფლის ასეთი აღზევება.
არა მარტო საერო ხელისუფალი ცხადდება ღმერთის მიწიერ ანალოგად, როგორც ეს ბიზანტიაში ანალოგი, ანუ იმპერატორი განასახიერებს ღმერთის ანალოგს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმპერატორის მეშვეობით ჩვენ ვიგებთ ღმერთის ბუნებას. ამავე დროს თავად ქრისტეს გარდასახვა ხდება საერო ხელისუფლად, იმპერატორად. ეს იდეა უკვე მეორე საუკუნეში გაჩნდა ქრისტიან ეკლესიის ერთ-ერთ უნიშნულოვანეს თეოლოგად, თეოლოგთან ტერტულიანესთან, რომელიც ქრისტეს იმპერატორს უწოდებს. ანუ ქრისტე თავადვე არის იმპერატორი და ყველა იმპერატორზე მაღლა მდგომი. შესაბამისად, ის მიწიერი იმპერატორები, მიწიერი მართველები ქრისტეს ნების აღსრულებლები უნდა იყვნენ. ეს რა თქმა უნდა ისევ და ისევ გვაბრუნებს პავლე მოციქულის რომაელთა მიმართ ეპისტოლესთან. შემდგომში უკვე განვითარებული შუა საუკუნეების ევროპაში თანდათანობით იწყება ახალი მოძღვრების ჩამოყალიბება, რომელიც საბოლოო ჯამში ფორმდება უკვე საკმაოდ მოგვიანებით გვიან შუა საუკუნეებში იურიდიულ აქტებში. ეს იურიდიული აქტები მომზადდა უკვე იმ ეპოქაში, როდესაც ფაქტობრივად შუა საუკუნეების თავისი მთელი პოლიტიკური თუ რელიგიური წესრიგით დასასრულს უახლოვდება, კერძოდ ელისაბედ პირველის მმართველობის დროს, ინგლისის დედოფალ ელისაბედ პირველის მმართველობის დროს, როდესაც პარლამენტი იღებს ასეთ დებულებას, რომ მეფეს აქვს ორი სხეული. ერთი სხეული არის მისი ბუნებრივი სხეული, რომელიც კვდომადია, რომელსაც შეიძლება დაემართოს ესა თუ ის ავადმყოფობა, ის იყოს ნაკლოვანი, მაგრამ მეფეს აქვს მეორე სხეულიც, ეს არის პოლიტიკური სხეული, რომელიც არის უკვდავი, უნაკლო და უშეცდომო. ის განასახიერებს სრულყოფილებას, ის განასახიერებს თავად ქრისტიანულ სამეფოს და დღემდე მოქმედებს ინგლისში, რა თქმა უნდა, სიმბოლური ფორმით ეს წარმოდგენა. და ამჟამინდელ დედოფალ ელისაბედ მეორესაც იგივე სიმბოლური ატრიბუტები აქვს, რაც ელისაბედ პირველის დროს იქნა მიღებული, მაგრამ თავისთავად ამგვარი წარმოდგენის საფუძვლები ბევრად უფრო ძველი და ღრმა არის და შეიძლება ითქვას, რომ ამის ირგვლივ ტრიალებს მთელი ევროპული ქრისტიანული პოლიტიკური თეოლოგია, რომ მეფეს ორი სხეული აქვს და მეფე საკუთარ თავში მოიცავს უკვდავ მეფობის იდეას, ხელისუფლების იდეას, რომელიც უნაკლო და უშეცდომოა და შესაბამისად უკვდავი. მეფე მოკვდა გაუმარჯოს მეფეს, სწორედ აი ამ მეფის უკვდავების, მისი პოლიტიკური სხეულის უკვდავების იდეის განსახიერება და მისი გამოსახულებაც არის. თავისთავად, აი რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ იდეის წინწამოწევა და გამოკვლევა, რომელიც ეკუთვნის გერმანელი წარმოშობის შემდგომში ამერიკაში ემიგრირებულ ავტორს, მე-20 საუკუნის ერთ-ერთ უდიდეს ისტორიკოს ერნსტ კანტოროვიჩს. მან დაწერა სწორედ ეს წიგნი, მისი მთავარი ნაშრომი მეფის ორი სხეული, და აი ამ ნაშრომში ის ანალიზებს თავად ლიტურგიულ პროცესს, ანუ სამეფო ცერემონიებს, როგორ ხდება ძალაუფლების ინსცენირება ქრისტიანულ შუა საუკუნეებში და იმ ფორმებს, რომლებიც განსაზღვრავენ მთელი შუა საუკუნეების პოლიტიკურ წესრიგს. და შესაბამისად, კანტოროვიჩთან არის უკვე ეს აზრი, რომ მეფის ხელისუფლების, მიწიერი მმართველის ხელისუფლების ასეთი აღზევება ფაქტობრივად ნიადაგს ამზადებს იმისათვის, რომ რასაც შემდგომში სეკულარიზაცია ეწოდა, ანუ აი ამ რელიგიური ქარგისგან გათავისუფლება პოლიტიკის და პოლიტიკური წესრიგის და მხოლოდ და მხოლოდ სიმბოლური აქტების თუ სიმბოლური ფორმების სახით შემორჩენა თანამედროვეობაში. მაგალითად, თანამედროვეობაში გადმონაშთი შეიძლება იყოს, სიმბოლური გადმონაშთი აი ამ შუა საუკუნეების პოლიტიკური წესრიგის, როდესაც ინაუგურაციის რიტუალის შესრულების დროს დემოკრატიულად არჩეული პრეზიდენტი იქნება თუ კანცლერი თუ პრემიერ-მინისტრი ფიცდებს და აცხადებს, რომ როგორც ღმერთი შემეწევა. ანუ ღმერთის მოხსენიება აი ამ ცერემონიის დროს ისევ და ისევ მიანიშნებს იმაზე, რომ
დემოკრატიულად არჩეული ხელისუფალიც კი არის ღვთისნების შემსრულებელი. მაგრამ შუა საუკუნეების ძველი წარმოდგენა არ იცნობს ხალხს და ხალხის ნებას, არამედ ხელისუფლება არის თავიდან ბოლომდე ღმერთისნების გამოხატულება მიწაზე და მეფე მართავს ღმერთის სახელით. რა საჭირო იყო ასეთი სისტემის, ასეთი მოძღვრების გაჩენა, თუ ასეთი პრინციპების, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს ერთი რაღაცა მოძღვრება არის, არსებობს სხვადასხვა ტიპის მოძღვრებები. ამას შეიძლება მივყავდეთ თავად ძალაუფლების პრინციპულ საკითხებამდე, აი ვთქვათ, რატომ უნდა დაემორჩილო სხვა ადამიანი და თუ სხვა ადამიანები ერთ ადამიანს. რა პრინციპით შეიძლება იყოს ის, რომ ვიღაცა აცხადებს, რომ არის მეფე, სუვერენი და მთელი დანარჩენი საზოგადოება, ადამიანები ემორჩილებოდნენ მას. აი აქ აუცილებელიც კი არის, აუცილებელიც კი იყო როგორც ჩანს ის, რომ ხელისუფლება ხელისუფალი ყოფილიყო საკრალური ბუნების, ღვთაებრივი ბუნების და ის არა უბრალოდ მოკვდა ადამიანს განასახიერებდეს, არამედ მის უკან მოიაზრებოდეს ღვთაებრივი ძალაუფლება. შესაბამისად, მეფე ყოფილიყო ან მეთაური ძალაუფლების მქონე ყოფილიყო ხელშეუხებელი და ყველა დანარჩენი, ყველა მისი ქვეშევრდომი დამორჩილებოდა მას. ჩვენ მოგვიანებით სხვა საუბრების დროს უკვე ანალიტიკურადაც შევეხებით ამ მოძღვრებას და ამ მოძღვრების კრიტიკას. თუმცა საწყის მივყავართ ისევ და ისევ მის არქაულ ბუნებამდე, როგორც ითქვა, ეს არის სწორედ დასაბამის სამყაროს შესაქმნის აქტიდან გამომდინარეობს, სადაც ძალაუფლების პირველი ფორმები მოიაზრება და გარკვეულ სახეს იღებს. რა სახის არის ეს პირველადი ძალაუფლების ფორმა? შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ფაქტობრივად იდენტური ძალადობასთან. ძალაუფლება გულისხმობს ძალადობაზე მონოპოლიასაც. ვალტერ ბენიამინი, გერმანელი თეორეტიკოსი, რომელმაც საკმაოდ დიდი გავლენაც კი განიცადა კარლ შმიტისაგან, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ითქვას, რომ ეს ორი ერთმანეთისგან საკმაოდ რადიკალურად განსხვავებული შეხედულებების თუ პოლიტიკური მწამსის მოაზროვნეები იყვნენ, ერთმანეთის თანამედროვეები, ვალტერ ბენიამინი ამბობს, რომ პირველადი გამოხატულება ღმერთების და ღვთაებრივი ძალაუფლების სხვა არაფერია გარდა სტიქიური ძალადობისა. ანუ ღმერთები განასახიერებენ ან არა რომელიმე ეთიკურ, ესთეტურ თუ ფილოსოფიურ იდეას, ყველაფერი ეს შემდგომში ხდება მათ ირგვლივ თუ მათზე მიწერა ამა თუ იმ იდეის, პირველადი ფორმით ეს არის სტიქიური ძალაუფლება, ძალადობა და ძალადობაზე მონოპოლია. ანუ ერთ სახელმწიფოში თუ ერთ საზოგადოებაში მთელი ძალაუფლება და ძალადობაზე უფლება, მონოპოლია გადადის ერთი პიროვნების ხელში და აი ეს ერთი პიროვნება არის სუვერენი. ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ ძალადობაზე მონოპოლია თანამედროვე სამყაროში აქვს სახელმწიფოს და ყველა სხვა ტიპის ძალადობა არის დასჯადი, ამაშიც ზუსტად იგივე იდეის ანარეკლია, რომელიც მოდის უხსოვარი, მართლაც უხსოვარი და არქაული პერიოდებიდან. მხოლოდ უკვე ის იღებს როგორც საკანონმდებლო ძალაუფლება, კანონმდებლის ფუნქციებს და მას აქვს იმაზე ამავე დროს მონოპოლიაც, რომ განსაზღვროს და წესები, კანონები დაადგინოს ის, თუ ვინ როგორ უნდა ცხოვრობდეს. და ამ ყველაფერმა რომ იმუშაოს და ადამიანებმა შეძლონ მინდობა და მისდამი მორჩილება, აუცილებელი იყო აქ რელიგიური ნიშნების თუ რელიგიური საფუძვლების მიკერება ძალაუფლებაზე. ხელისუფალი უნდა ყოფილიყო ღვთაებრივი, ზე ადამიანური ძალაუფლების გამომხატველი და ღვთის ნების აღმასრულებელი. კონსტანტინე კეისართან, კონსტანტინე დიდთან მიმართებაში იყო ნათქვამი, რომ მას მზეთ
გამოხატავდნენ, მან საკუთარ თავს დაუდგა ეს კოლოსალური მონუმენტი და იქ მზის ღვთაებად გამოსახატავი და მისი ისტორიკოსიც მას მზეს ადარებს, მზის ნათებას, როდესაც ის აევანზე გადმოდგება, მაშინ მზე ანათებს და ასე შემდეგ. მზის მეტაფორა არ არის შემთხვევითი, გარდა იმისა, რომ გვიან რომაულ ხანაში ფაქტობრივად მზე, აი სოლ ინვიქტუსი, უძლეველი მზე, უზენაესი ღვთაების ადგილს იკავებს. მას აქვს აგრეთვე სხვადასხვა რელიგიებში თუ რელიგიურ წარმოდგენებში ისედაც მთავარი ღვთაების, უზენაესი ღვთაების ნიშნები. და ის იგივდება კიდევა ძალაუფლებასთან. და ამ იდეის გამოძახილს ვხედავთ ისეთ ათეისტურ, ანტირელიგიურ საზოგადოებაშიც, როგორიც ჩამოყალიბდა საბჭოთა კავშირში. 30-იან წლებში ჩდება პანეგირიკები სტალინის მიმართ, სადაც საბჭოთა პოეტები თუ პოლიტიკოსები ხოტბას ასხავენ სტალინს და ძალიან ხშირია ამ დროს მისი მზედ გამოხატვა. ანუ სტალინი როგორც მზე, არის იკონოგრაფიებიც, ანუ პლაკატები, პროპაგანდისტული პლაკატები, სადაც სტალინის უკან ფონზე ჩნდება ნათება სხივების და აი ეს განსხივოსნება, სინათლე ყოველთვის არის ღვთაებრივი ბუნების სიმბოლო და ეს ღვთაებრივი ბუნება გადმოდის უკვე ათეისტ მართველზეც ათეისტურ სახელმწიფოში, როგორიც არის საბჭოთა კავშირი და მისი ხელმძღვანელი ფაქტობრივად ერთ-ერთი მთავარი ფუძემდებელი სტალინი. ხელისუფლების ანუ პოლიტიკური თეოლოგია და პოლიტიკური თეოლოგიის არსი არის პირველ რიგში ის, თუ როგორ და რატომ უნდა ვემორჩილებოდეთ მართველს, სუვერენს და ამავე დროს მისი იმუნური სისტემაც, იმუნიტეტიც. იმუნიტეტში იგულისხმება ის მისი ხელშეუხებლობა, რამდენადაც მართველის წინააღმდეგ გალაშქრება, ანდა მისდამი დაუმორჩილებლობა პირდაპირ გულისხმობს ღმერთის წინააღმდეგ ამბოხს და ღმერთისადმი დაუმორჩილებლობას. რაც უკვე არა უბრალოდ ყოფითი დანაშაული შეიძლება იყოს, არამედ რელიგიური დანაშაული. და თავისთავად იურიდიულ სამართლებრივ წარმოდგენებს, ისევ და ისევ არქაულ საზოგადოებას თუ დაუბრუნდებით, მათი ფუნქცია არის არა უბრალოდ თქვათ რაღაცა დარღვევის ისევ და ისევ ყოფით სამომხმარებლო საზოგადოებაში რაღაცის, აი თქვათ ვიღაცას რამე მოპარა, ან მოატყუა, ან მოკლა სხვა ადამიანი, თითქოს რა კავშირი აქვს ამას სამყაროსთან, კოსმოსთან და კოსმოგონიასთან, ან რელიგიასთან, მაგრამ სწორედ და ისევ კანონისადმი მორჩილება უნდა იყოს რელიგიური შინაარსის, სხვაგვარად სასჯელი იქნება არა უბრალოდ ვთქვათ ყოფითი დანაშაულის აღკვეთა, არამედ ნებისმიერი დანაშაული აღიქმება მთლიანად სამყაროს და მისი წესრიგის და ამ წესრიგის სათავეში მდგომი ღმერთის თუ ღმერთების წინააღმდეგ მათ წინაშე ჩადენილ დანაშაულად. შესაბამისად, სამართალს როგორც სახელმწიფოს საფუძველს და სახელმწიფო არსებობს ისე იმდენად რამდენადაც ის დგას სამართალზე, ის დგას კანონებზე, ეს კანონები ძალაში შედის მაშინ, როდესაც მათი ავტორიზება ხდება ღმერთების სახელით. ახლა ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ, ეს ძირითადად არქაულ საზოგადოებას ეხება, მაგრამ მიზანი არის ის, რომ ეს არქაული ფენები ჩვენს ცნობიერებაში თუ ჩვენს კულტურაში დღემდე არსებობს და ის არსად არ გამქრალა, უბრალოდ მათ სახე იცვალა. შესაბამისად, რა ფორმით ხდება ამ სახეების ტრანსფორმაცია, როგორ გადადის ის თანამედროვე ფორმებში და რა ფუნქცია აქვს აი ამ არქაულ წარმოდგენებს თანამედროვე სამყაროში და რატომ არის აქტუალური პოლიტიკური თეოლოგიის თემა, ამას შეგვიძლია შემდგომის საუბრები მიუძღვნათ.